პროჭანტურისტი შარმანაშვილი მიხეილ სააკაშვილთან კავშირებს უარყოფს, ნაცობას უარყოფს. გავრცელდა მისი ძველი ფოტო, სადაც სააკაშვილის სურათი უკედია კედელზე კაბინეტში ზის ეს ლოყებპუმპულა ქორფანაცი რო იყო. კაუ, ეგ კაბინეტში დამხვდაო და ვერ ჩამოვსნიდიო. კაბინეტში კი არ დახვდა. რა ვიცი, ნასკებიდან და ტრუსიკიდან ამოხტი, რომ როგორმე მიხეილ სააკაშვილის ნაცმოძრაობაში შემძვრალიყავი და შემდეგ სააკაშვილს ელჩად დაენიშნე სომხეთში. ნაცმოძრაობის ელჩი იყავი. და შენ გინდა თქვა, რომ ეხლა სააკაშვილის სურათს არ ვლოკავდი დღე და ღამე? შე არ ერაობა, აბა ვისე ვინ დაგნიშნავდა ელჩად? რომელი დიპლომატი დაისახა რა სენეკა და ვოლტერი ერთად გისკდება ტვინით თავი, რომ ოღონდ შარმანაშვილი იყოს ჩვენთან კაცო და რაც დავეძეთ მის პარტიულებასო. არარაობა ნაცი იყავი, როგორც მანამდე არარაობა შევარდნაძის ქლესა იყავი. და ეხლა არარაობა და ქლესა ქოცი ხარ. მთელი შენი ცხოვრება ეგრე ხარ. ყველა მთავრობის დროშის ტარი ხარ. აი ესე შარმანაშვილო.